გუბერნიამ ჩამოიყვანა გუბერნიამ თუ არ ჯამალ პაკსაძე თავისული დარჩამოსული უნდა მოსულიყო ჭელისალოცავზე და წაიყვანეს დერცელში ვინ წაიყვანა დერცელში ჯამალ პაკსაძე გუბერნიის ხალხი წარმომადგენლები იყვნენ და გამგეობისა და აქ დადგეს პირობა რომ არჩევნები რომ დამთავრდებოდა სამუფტო სამართლოს გადაეცემოდა ჩვენ სალოცავად არ ვითხოვდით ამას როგორც ისტორიული შენობა დახურული იყო შემოგებული იყო და ყოფილი იყო ისე ნება დაგწო ნება გუბერნატორმა ამოუდა გვითხრა ყველაფერს გაგიკეთებ თუ აშენებს როგორც უნდა ისე ისარგებლო თუ არჩევნები ჩატარდა ლამაზად დაიმარჯვეს და არაფერი არ უკეთება არ მომქცევია სულ